Страдат членов за ТЕЦ, кунте без шема теловеме. Заката лосу на халдес долина време. Номери терт меди, гонте скапитани, Георги Цхоребат. Номери ори, Николос Снелате. Номери хути, Карта Чатомену. Номери шуйди, Давид Ниязашу. Номери цхра, Михаил Уэлесиан. Номери ати, Николос Каландат. Номери тормеди, Ирякли Дихамиджия. Номери цамеди, Георги Хелозе. Номери хутмеди, Георги Катамат. Номери тексмеди, Иуи Силагат. Номери чуйдмеди, Леван Имнат. Номери твамеди, Лука Кахошу. Номери отцы, Георги Кухалашу. Номери подставови, Николос Асабашу. Номери подставати, Александр Депуат. Бундесмелеби, Павар Цмели, Иде Галандат. Ассистентები სერგოდა თუკაშვილი, გიორგი სახროძე, ამირან კომახიძე, რუბენ მაკარაშვილი. Ახლა კი ბელარუსის ახალგაზრდული ნაკრები, Youth of Belarus. Number 10, Team Captain, Mikhail Ilyin. Number 3, Vladislav Kozel. Number 4, Yuheni Halovchin. Number 5, Yevgeny Ikanovich. Number 9, Vladislav Bebikov. Number 11, Yaho Budzeika. Number 12, Vladislav Sukala. Number 17, Andrei Klimavets. Number 19, Maxim Yudov. Number 20, Yaho Stasiuk. Number 21, Nikita Yudov. Number 22, Kirill Samoilov. Number 25, Arseniy Kapayev. Number 27, Stanislav Shabelnikov. Number 35, Matsuri Dovenya. Number 77, Nikita Chizhik. Bundesmelebi, head coach of the team, Alek Sharenka. Assistant coaches, Vadim Lisica, Nikolai Zianko, Joachim Terefut. Rachis Satyabi, referees of today's match. Yves Holt from Netherlands. Sigurd Thomasen from Belgium. Delegatebi, delegates of today's match. Iskandar Askarov from Azerbaijan. Oyvind Tokstad from Norway. Ahaki Kotmir Hatanov, get Eronul Himnevich has full business. Ladies and gentlemen, please stand up for the national anthems of the teams. National anthem of Georgia. Sakartvelos Eronul Himnevich. Thank you.
საღამოშიდობის მაცხოვრებელი მაყურებლებო, ვიწყებთ საქართველო მაჩს ევროპის ჩემპიონატის 18 წლამდე ასაკის ნაკრებგუნდებს შორის. დღის მეოთხე თამაში და ზოგადად მეორე სათამაშო დღე. ამჯერად საქართველოს ნაკრები ბელარუსის ნაკრებს შეეჭიდება. რა შეიძლება ითქვას ამ ორ გუნდზე გუშინდელი თამაშიდან გამომდინარე, თუკი ცირებასკებს გავაკეთებთ, საქართველოს ნაკრები სავსებით კარგად გამოიყურება, ნამდვილად ბრძოლის უნარიანი გუნდია და ძალიან დაძაბულ ბრძოლაში ფინეთის ნაკრებთან რეაქცია ფრეს, თუმცა შეიძლებოდა ბოლო წამს გამარჯვებაც კი მოეპოვებინა. საკმაოდ დრამატული მატჩი იყო მთელი მატჩის განმავლობაში, ბურთი ბურთზე ვიდიოდა, თუ ასე ვიტყვით სპორტული ტერმინოლოგიით, და საბოლოოდ როგორც გამოსვენეთ, იყო შანსი, რომ გამარჯვება კიდეც არ გამოიმართა. სამწუხაროდ ეს შეხვედრა სასიამოვნო დაიწყო ჩვენთვის, ბელარუსის ნაკრებმა პირველი შეტევის უფლებით დაიწყო შეხვედრა, შეუტია და გამოიმუშავა 17-მეტრიანი და ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ცხოვრებაძე გაძეულ იქნა პირველ წუთებში, პირველ წამებში, ასეთი კაცრი საჯელი ზოგადად უჩეულოა ხელბურთში, მაგრამ ამ შემთხვევაში საჯება რატომაც ასე ჩათვალეს და მიეცათ დიდი უპირატესობა საწყის ეტაპზე ჩვენს სტუმრებს. სატურნო ცხრილში საქართველოს როგორც მასპინძელ ისე წერია, თუმცა ეს გასაგებია, რომ ნომინალური ფორმატია, საქართველოში ტარდება თბილისში, ან სპორტის ახალ სასახლეში, ოლიმპიურ სასახლეში, როგორც მას უწოდებენ, და ყველა სტუმარი თითქოს და ყველა გუნდი სტუმარია, მაგრამ საშეჯიბრო წესის გარეგით მაინც განაკუთვნებენ ხოლმე პირველ და მეორე ნაკრებებს და ამ შემთხვევაში საქართველო პირველია, ანუ მასპინძელი, გუშინ შეხვედრაში კი მეორე იყო ამ სტუმარი. ანუ ეს დიდ მნიშვნელობას ხადია არიძენს, მაგრამ მაინც მცირე გასათვალისწინებელია. დავრჩით კასნაკლულები საწყის ეტაპზე და იმედია, რომ ამას ულად გადავიტანთ ამ დანაკლის და შემოწმებით ისეულად გამოვიდეთ ამ ერთობ უხერხული მდგომარეობიდან. საჯებზე მოგახსენებთ ივს ხოლცი ჰოლანდიელ და სიგურდ თამაშობდა ბელგიელი. გახლავთ დაიკარგა ბურთი, სამწუხაროდ სწრაფად გადაიტანეს ბელარუსებმა და ინვალე სეივი ჩვენი მეკარისა იური სილაგაძე, რომელიც გუშინდელ შეხვედრაში საუკეთესო იყო საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში და მას მიენიჭა სპეციალური პრიზიც კი. ვიცით, რომ ყოველ თამაშზე გამოარჩევენ თითოეულ მოთამაშეს ყოველი გუნდიდან და გუშინ ეს პატივი საქართველოს ნაკრებში სილაგაძეს ერგო და დაამტკიცა კიდეც საგეთ ნახეთ, რომ ძალიან რთული ბურთი მოიგერია. ბელარუსებზე რაც შეიძლება ითქვას, აი ამ შემთხვევაში ჩანსო ძალიან კარგი გუნდია, გუშინდელი შეხვედრა საქართველოს ნაკრებთან მათ ერთი ამოსაცდელი ჩაატარეს, არა გაუყენებიათ ეს თავისი გამარჯვება და აგებითი სხვაობით გაიმარჯვეს. უნდა ითქვას, რომ ბელარუსები წმინდა სახელმწიფო ქვეყანაა, ხათი ამ ქვეყანაში სხვა სპორტის სახეობაც ვიცით, განვითარების მაღალ დონეზე, ძლევა სხვა დაფრის სახეობები, ხოკეი, განსაკუთრებით ჩაიბიანი ფეხბურთიც არც თუ ნაკლები პოპულარულ საგზაო სტადიონ პირველია, მაგრამ წარმატებებთან, სხვა სახეობის წარმატებებთან შედარება არ შეიძლება, მაგრამ აი ხელბურთი კი ნამდვილად გამორჩეული იყო განსაკუთრებით საბჭოთა პერიოდში და ლეგენდარული მინსკის კა, რომელიც იპყრობდა იმ დროინდელ საბჭოთა კავშირის სივრცეებს და არა მარტო ევროპაში ზედიზედ სამჯერ გახდა ის მთავრესი ტურნირის ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული. ანუ ეს ტრადიცია მოყვებათ, ახლაც კი ჩემპიონთა ლიგაში მათ ბელარუს ბრესტის ქალაქ ბრესტის გუნდს ხავს ავე წარმომადგენელი, რომელიც სისტემატურად გადის პლეი-ოფში ჩემპიონთა ლიგის და საკმაოდ დიდ წინამდებარეობას უწევს ევროპის, ესე იგი მსოფლიო გრანდებს ხელბურთში. მოგესალმებით, ხელბურთის მთავარი ძალა და სიძლიერე შეკრებილია და თავმოყრილია ევროპაში.
2-1. წინ ბელავსის ნაკრებია. ვთქვათ რომ აი პირველი პაუზა, საჯება რაღაც იქნება მისეს მოწინააღმდეგეებს, ხოლობათან გამოიდა თუ არა, მოიხადა თუ არა ოცუთიან საჯელი იგრევე. სასარგებლო იყო შეტევაში და გოლი გაიტანა. ანუ ბელავსის ნაკრებში ძეთა და ჩიგიტი არიან თავ გამოჩენილი ამ წუთისათვის. ძალიან მკაცრები არიან ამ ჩემპიონატში მსაჯები, თითქმის არაფერს პატიობენ. ხისტი თამაში კი არის წუთში დასრულებული, მაგრამ მაინც უფრო მეტად აქცევა ყურადღებას რა პოპოლის და მოძგვარ ალტერნატივას აღწევენ ხელბურთელებს. ძალიან ბევრი გაძევება იყო გუშინ დღეს და დღესაც არა ნაკლები და როგორც ნახეთ ეს პირველი ოცეც კი დავისათი ჩვენ უკრეფო. ამიტომ მეტი სიმთხილე და ყურადღებაა საჭირო ნებისმიერი ხელბურთელის წევ. აი, ახლაც რახან გაჩერდა შესაძლოა უწუდია. ხალხებს დასტურად გაძევებულ არის იუჰენი ჰალუბიჩი. ბელარუსთან მეოთხე ნომერი. აი, ცირა ისტორიული ექსკურსიები თუ წავიყვანე, გავაკეთე რომ ბელარუსთან სიძლიერისთვის გამესვა ხაზი ძალიან რთული იქნება დღეს ქართველთა ბოტოქის დამარცხება, მათი წინააღმდეგობის გაწევა, მაგრამ უნდა ვეცადოთ ჩვენებიც ძალიან გაგიძლიერეთ. აი მეორე წუთიანი შენიერი იყო ნიკოლოზ კამანტოტე, მისი მანევრის გამო იძულებული გახდა მიხაილ პილიუკი დაერღვია წესი და უკვე ორი კაცით ვარ ზედმეტნი, რაც ფრიად კარტოა მდგომარეობაში გვაყენებს და აუცილებლად გამოსაყენები და აქ ბევრი არაფერი არ არის საჭირო და აი გიორგი ცხოვრებაძე ცხინვალეთ შეასრულა მისია ამ დროისათვის. 2-2 ქურთიანის ანგარიშზე აიწია შესანიშნავად მონახა თავისუფალი არე და გადაგზავნა მარჯვენა დაბალ კუთხეში მეკარისაგან. უნდა აღინიშნოს, რომ გიორგი ცხოვრებაძე ფრანგული მონპელიეს რიგებში თამაშობს, ჯერჯერობით ის ახალგაზრდული შემაგებლობის წევრია, მაგრამ ხშირად ეძლევა საშუალება ძირითადი შემაგებლობის შემაგებლობას და თამაშოს ივარჯიშოს. ეს რა თქმა უნდა ბევრად წარგავა მის პროფესიონალურ დასს და შეგახსენებთ, რომ ფრანგული მონპელიე გახლავთ წლევანდელი ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული ტრიუმფატორი, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ არავინ ელოდა ფრანგული მონპელიეს გამარჯვებას ამ ძალიან ძლიერ სახელბურთო ტურნირში. მაგრამ ფრანგებმა მოახდინეს ერთგვარი სენსაცია და დაიმატეს. უბრალო ჩაუჩერებენ და ფინალია ხოჩა გიორგის ხოჩა ძალიან კარგად იყენებს მეტობას შემაგებლობის მხრივ, მასეც აგვიანებენ გამოსვლას ბელარუსი მცველები და ამას ამით როგორც ნახეთ შეგურად სარგებლობს ის ძალიან კარგი, მეტია რომ ასე გაგრძელდება ბოლომდეც. ნუ ბელარუსთან სიძლიერეზე ალბათ ხშირად მოგვიწევს საუბარი და ამ გაგვიკვირდება მათი ტრადიცია, იძლევა ამის საშუალებას და გუშინელ თამაშიც კი იხილა, გამოაჩენდა და გამოაჩენა კიდევ გუშინელმა თამაშმა ეს პლუსები. მაგრამ ჩვენ ყავს ილარაზე კარებში, რომელიც აი ესეთ უსტატურ დარტყმებსაც წინ აგვიდგება. ოჩახ მას ძალიან დიდი იმედია, როცა ზურგი ასე გამაგრებული გაქვს, ასეთი მაგარი რანკის მეკარე გეხმარება. რა თქმა უნდა, გუშინო წარმატებაში მისი წვლილი უდიდესია, თუმცა დავკარგავთ მონდომებას და ოსტატობას გუნდის დანარჩენ წევრებსაც და მეტი პრაქტიკა რო ქონდეს საქართველოს ნაკრებს და მეტი შესაძლებლობები რომ დახვეწონ ოსტატობა, დარწმუნებულია რომ ისინი ყველა შეჯიბრის უპირობო ფავორიტები იქნებიან, ფავორიტთა რიგებში მაინც იქნებიან.
აი სამით საშკესა ის და 4-3 წინ გავიდა საქართველოს ნაკრები მეცხრე წუთისათვის წინვალე შედეგია ჩადუნელი გოლის ავტორი ახა ჩადუნელი კარგად ჩაიპინა ხაზის პოზიციაზე მიიღო პასი და ფუტის გაიტანა აღსანიშნავია და დასაფასებელი ეს გოლი იმიტომაც რომ ამ შემთხვევაში უკვე უწინააღმდეგე სრული შემაგილობით იცავდა კარს. კარგი დაცვა. თუმცა აი გიორგი ქათამაძე ხერცევს, მაგრამ აი მაინც ეს ნამდვილად არის ორკუთხა, ცოტა აპატიოს გიჩმაკია მასეთი, მაგრამ ეს ნამდვილად არის ორკუთხა. მიხვდეთ იმისა, რომ წინა ეპიზოდში გაათხილა და ამას ვამბობდი, რომ გაათხილათ იყოს. ქათამაძე რათა განმეორებ შემთხვევაში არ გააძევოთ, მაგრამ ვინდაღაცა და უმალ მეაბრძანეს საჯება ის. არადას აბსოლუტურად წესების დაცვით იყო შეჩერებული წინააღმდეგე. არა უშავს მედია გაუძლებთ ასეთ უსამართლობასაც და აგერკი ბატონო ფორტუნამ ამ შემთხვევაში გამოუხედა და ხარი ხამის ჩვენი კარები და შეტევაში საქართველოს ნაკრები. ნიკოლოზ კალანდაძე, ახა ჩადუნელი, გიორგი ცხოვრებაძე, დავით ნიაზაშვილი შემოვიდა, მაგრამ ისევ გავიდა. მწნელების თური ჩანაფიქრი, გიორგი ხევაძე შემოვიდა, ის მარცხენა ფრთაზე დადგება თავის ჩოულ პოზიციაზე. ჩადუნელი, კარგი მოძრაობები. შვენიერი პირველე თამაში გიორგი ცხოვრებაძეს. ნუ ამტკიცებს ეს ნიჭირო ყველა და არ მიუწევია სოფლოს ერთ-ერთ საუკეთესო გუნდში და მისი ახალგაზრდული შემაგილოვიდან ის რომ მალე აღმოჩნდება ძირითადში ნაპოლეონის გუნდში თითქმის არწმუნებულია. თუმცა უნდა მოგახსენოთ რომ მას ისეთი კონკურენტი ყავს თავის პოზიციაზე რომ არ ვიცი. მაგრამ ზუსტად რომ ასეთ კონკურენციაში იზრდებიან მაღალი დონის და ძალიან ძლიერ მოთამაშეებად სოფლიო ვარსკვლავებად ხელფურთელები და იმედია რომ მათ რიგებში თურმე გიორგი ცხოვრებაძე ჩაეწერება. უჩესვენება იძულებული გახდა ბელარუსის ნაკრების მთავარი მცველი ალექს შარეიკა მოეწვია თავისი გუნდი ერთგვარ გარჩევაზე, ასე ვთქვათ, უჩესვენება ხო გარჩევაა, გაგვიკვირდება ამ სიტყვის. ნახოთ რას იწვის თავის გუნდს, მე ვერ ვნახავ, ვერ მოვიწვევ, მაგრამ გამოჩნდება, არ გებს თუ არა უჩესვენება მის გუნდს უახლოეს დროში. დასრულდა უჩესვენება, 19 ტრეინ საჯარიმოდან გაათამაშებენ ბელარუსები. ბურთს ცენტრალური ზონიდან მოხდება ეს საჯის მითითებით. მიხაილ პილიუკი ხაზის მოთამაშე გაათამაშებს ორი ხაზით. უტევენ ეხლა ბელარუსები და შეცდომა შეტევაში ჩვენითვის ეს პრესტიჟის ხანწყალს ხადია და არ უნდა იჩქარონ ქართულ ხელბურთელებას, ორადაც იქცევიან. დინჯად მაგადავდნენ 5-3 მათი უპირატესობა ორგულთიანია შესანიშნავი დასაწყისი მცირე პირველი წუთების ჩავარდნის შემდეგ ყველაფერი თავის ადგილზე დადგა და კიდევ ერთხელ გამოაჩინა ის მომენტი რომ ქართველი ხელბურთელები ნიჭით და მონდომებით არ ჩამორჩებიან ბრძოლას თუ არ იქნა სხვა რამხელ შემშველი პირობები. მედია რომ ასეთივე შემართებით და ძალისხმობით გააგრძელებენ ისინი ბოლომდე, ეყოფათ ენერგია, ფიზიკური მომზადება, ფუნქციონალური მომზადება და ჩემი თვალსაზრისით ტურნირის ამ ჯგუფის ერთ-ერთი ფავორიტის წინააღმდეგაც ექნება სერიოზული შანსი გამარჯვებისთვის.
თქვენ უყურებთ და უსმენთ ქუჩიმაკიოთა შეძახილებს საქართველოს საქართველო, მაგრამ აქ კი შემიძლია გული ცოტა გამოთქვა. ძალიან ცირე რაოდენობაა თბილისის ოლიმპიურ სახლში ქუჩიმაკიოთა და თუ კი ვინმეს მიეწოდინება ხმა ამ რეპორტაჟიდანაც და ისედაც ზოგადად მინდა შეუძახო ქართველ ქუჩიმაკიოთას, რომ მოვიდეს თბილისის ოლიმპიურ სასახლეში და უშემატყიეროს. თუ ეს ბიჭები ღირსნი არიან, ის ამ ხარში დაუდგეთ, გავამხნევოთ და ისინი დიდ სიამოვნებას მოგვანიჭებენ, იმიტომ რომ ძალუძთ მათ ღირსეული თამაში და აგერ კიდე გიორგი ხორობაძე გენიალური დასაწყისი არ მოვერიდები ამ შეცვლის თქმის. ანუ უმაღლესი გამოვლენა შემოქმედების და შესაძლებლობების 5-დან 5 მცდელობა 100%-იანი მაჩვენებელი, რა თქმა უნდა, ეს უმაღლესი ნიშანია უსაკუთრის და ოჩაღმას. გუში შედარებით შეზღუდული იყო გიორგი, ალბათ მოქმედებდა ნერვიულობა საწყისი ტურის გარკვეულწილად, სხვა პრობლემებიც შეიძლება ყოფილიყო. ინვალესი ლაგაძე, აი აქ იჩქარეს ნამდვილად ქართველებმა, შეეძლოთ უფრო იოლად და ყურადღებით გადაეტანათ გუში, ან სტრაფი გადასვლა განახორციელებიათ სახელგურთო, მაგრამ ვერ გაიყვნენ სიტუაციაში და დაიკარგა ბურთი. საწყენია, რომ სილაგაძის მოგერიებული ბურთი შემდეგ შესაძლო იყო 4 ბურთი გამთარიყო სხვა ობა. ჩვენი უპირატესობა 4 ბურთიანი გამთარიყო, ასე არ მოხდა, მაგრამ არაუშავს კიდე მოგეცება შანსი. ნამდვილად იყო ეს სწორი შენიშვნა, საჯისა და აღნიშვნა ბეჭით, ესე იგი დაეტაკა დამცველს ანდრეი კლიმავეცი და შეტევაში ჯარმის და წესის დარღვის გამო ჩამოერთვა ბელარუსის ფურთი და საქართველოს ნაკრები. აი მეტი ყურადღები ძალიან კარგია, ასე ოჩახ და გორი წუთი აუცილებლად, აქ ორი წუთი რა თქმა უნდა უსიტყვოდ არც გაუპროტესტებია ელხენი ჰალუბიჩის და ეს მისთვის მეორე გაძევება გახლავთ. რახან ძირითად ის მოთამაშია ნიშნავს იმას, რომ გუნდისთვის მეტად მნიშვნელოვანი მოთამაშე გახლავთ, ამიტომ მისი ერთი შეცდომაც და მესამე გაძევება უკვე წითელი ბარათი დაინიშნება და რატოვს ის თამაშს, რა თუ კი ეს მალე მოხდება ალბათ შეკეთ უკეთესი იქნება. აქი ცხოვრება და უკვე 17-იანი შესანიშნავად შეასრულა და 100%-იანი მაჩვენებელი მისი სპორტსმენის აკარობის წარებში შენარჩუნებულია. 7-3 4-იანი პროცესება სიმართლე გითხრათ არ მოველოდი ასე დასაწყის. ყოჩახ ბიჭებო, ყოჩახ და ამიტომაც მოუწოდებ კიდე 4 ქართულ შემატკივროს, ამ ბიჭებს მეტი ხარდაჭერა და სავსე ტრიბუნები ეკადრებათ. ღირსნი არიან ისინი, არაუშავს ახლა ჩავარდა იგივე ცხოვრებაზე დასვლაში. ვერ უზრუნველ იყო ამ პასის ადრესატის გაჩერება, მაგრამ არაუშავს უკვე პოზიცია დაკარგული ჰქონდა და უკვიდან თამაში არ შეიძლება და გააძევებდნენ ორი წუთი. ის ფრთხილობს, ცხადია გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ უკვე პირველ წუთზე იქნა გაძევებული გიორგი ცხოვრებაზე და კიდევ ასეთი ჯარიმით, რა თქმა უნდა, ის ბევრს დაკარგავს არ მარტო ის, არამედ საქართველოს ნაკრებიც და აქ ამჯერად უკვე გაუწუდა შერეული დარტყმა ცხოვრებაზე, მაგრამ ბლოკიდან ასლეტილი ბურთი აიღო ნიკოლოზ კალანდაძემ და მისი შეტევა მართალი არ დასრულდა გოლით, მაგრამ 7 მეტრიანი კი გამოიმუშავა. 7 მეტრიანს ხადია ისევ გიორგი ცხოვრებაძე შეასრულებს. იმედია, რომ ამჯერადაც წარმატებით. ასეც გახლავთ. 8-4. 15-5 ამოიწურა მაჩის დაწყებიდან. ბელარუსების შეტევაში საქართველოს ნაკრები 5-1 აქტიური დაცვის სისტემით დაუპირისპირდება ბელარუსებს. ამას მოაქვს შედეგი, როგორც ხედავთ. კახა ჩავდუნელი არის ძალიან აქტიური, კარგად უშლის ხელს. აი ეს ლამის შუაში წვეთს. აი გამოიღო კიდე შედეგი.
ცარიელ კარებში ცილაგაძისმიერ გადაგზავნილი ბურთი ამჯერად ვიზას აღწევს, როგორ არ გავიშენოთ გუშინდელი შეხვედრა, ბოლო წამზე იგივე რომ გაეკეთებინა მას, მოვიგებსით ფინეთიდან, გახსოვთ ალბათ, თუ არ გახსოვთ და არ გინახავთ, ნახეთ აუცილებლად ჩვენი საიტის მეშვეობით ეს დრამატული შეხვედრა. ისე დასრულდა, რომ შეგვიძლია გავგემართა, მაშინ ვერ მოახერხა ცილაგაძე კარებში, ცარიელ კარებში სავიში საჯარიმოდან გადაეგზავნა ზუსტად ბურთი, მაგრამ აი დღეს გამოიტანა უკვე დასნობი და ეს შეძლო. ბელარუსებმა ეს შეტევა წარმატები დაასრულეს, 9-5-4 ბურთი ალბათა უპირატესობა. კალანდაძე ჩადუმელი ცხოვრებაძე ალანდაძე დაგუნელი ალანდაძე ახლავე ბელარუსები ერთმანეთს კარგი დაცვის და გამონაბოლოთ იყო ამ შემთხვევაში კარგი დაცვა, თუმცა რაღაც იგუმანა პიტა კალანდაძემ საქართველოს ნაკრების თავმა მწვრთნელმა, რომ შეუდა შეცვლილიყო სულა და შეტევის ხასიათი, ამიტომ მოუხმო საკუთარ გუნდს წუთ შესვენება. დასრულდა წუთ შესვენება. მარჯვენა ინსაიდის, მოსალოდ მარცხენა ინსაიდის შეტევის მხრიდან თუ გივიტყვით, 18 ზონიდან გათამაშდა ბურთი. ჩადუნელი გარბენი დაუფიქსირეს მას. ანტუხარო შოთ ბელარუსები წი აეს ნამდვილად შეტევაში შესვენება. კარგად მიიღო კაფამაძემ, ცოტა სპორტული შემაკოფაც იხმარა, მაგრამ ასია სპორტში ასეთი ხერხები გასათვალისწინებელია, როგორც თავდასხმაში, ისე დაცვაში და რა თქმა უნდა ყველა ხერხით უნდა იყოს შეიარაღებული, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ აქ სპორტულ აფერისტობასა ნამდვილად არ ქონია საქმე. დააშავა შემტევმა, იყო კონტაქტი, მაგრამ ეს რომ იყო და მიეხმარო საჯებს ამ შემთხვევაში სწორი დასკვნების გამოყენება ყოველში. ორწუთიანი შებოჭვა კაცრად, აი ამ ელემენტს აკონტროლებენ საჯები, როგორც აღმოჩნდა, ნუ ეს ახალი რეგულაციებია გარკვეულწილად. კაცრად ისჯება შებოჭვა, როგორც ასეთი საჭიდაო სტილით არ შეიძლება, მთლიანად არ უნდა შეუზღუდო მოძრაობის არე მოწინააღმდეგეს, კი უნდა შეაჩერო, მაგრამ არა ასეთი ხისტი ხერხით. ნიკოლოზ ასაბაშვილი მარჯვენა ინსაიდზე შემოვიდა საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში, ჩაირბინა მეორე ხაზად და აქი გიორგი ხორებაძე კვლავ წინვალია და 10-5 გახდა ანგარიში და აქედან 8 გოლი არის გიორგი ცხოვრობაძის ანგარიში. ნუ ფანტასტიკური მაჩვენებელია. სულ არ ვიქნები წინააღმდეგი, რომ დანარჩენი 10 და 20 ბურთიც მან გაიტანოს, უკვე საქართველოს ნაკრებს წაატგება და გამარჯვებაში დაეხმარება. ფრთხილად უნდა იყოს ახლა გააძევებენ გათამაძეს სამწუხაროდ იგივე
ილეთის აფის მოდი ასე თქვა რახან ჭიდაობას დაუკავშირეთ ეხან ჩვენ და ეს მისი მეორე გაძევება რაც ასევე საფრთხილო გახდება მისი შემდეგი მოქმედებისათვის ერთიც და ის დატოვებს დღევანდა შეხვედრას არადა კარგად დგას დაცვაში საკმაოდ პროდუქტიულია და დასანანი იქნება თუკი მის სამსახურს ჩვენ ბოლომდე ვერ გამოვიყენებ. ახლა კი წვიმალი იყო. ბელარუსი უდავენია. მაცვეი უდავენია. გოლის ავტორი 10-6. მოგვიწევს დაახლოებით 5.5 ცირცობაში ყოფნა, იმიტომ გაძევებული არის მოგცემა. ბელარუსი. ხელბუთელიც, აი ახლა გიორგი ცხოვრობაძე. ცოტა იჩქარა, კარგად კი დაარტყა, მაგრამ მაინც შედარებით მომზადებელი იყო ეს და სარტყული და მეყარემაც აღნიშნოთ, რომ ჩვენი რად ითამაშა იოჰან სტასიუკი ახლა ბელარუსთან მეკარე. დაირღვა ჩვენი დაცვის რედუტები, გაჩნდა ნაბრალები და ნიკოლოზ კოლანაძე ვერ მოახერხა მეტოქის შეჩერება. აი, მცირე ტრავმაც კი მიიღო, ტუჩია გაფსკარი როგორც აქედან გამოჩნდა, იმედია ეს არ შეუშლის მას. ხელს გააგრძელო შეხვედრა ცირეხნით უწამლებენ მას და იმედია რომ დაბრუნდება იმიტომ რომ ნიკოლოზ კალანდაძე ისევ როგორც გიორგი ცხოვრობაძე გუნდის უპირობო ლიდერები გახლავთ და მათი არ ყოფნა საკმაოდ დააზარალებს ჩვენს ნაკრებს 10-7 9 წამი ვაიქნებით უმცირესობაში ნიკოლოზ კალანდაძის ნაცვლად შემოვიდა მიხეილ ბელესიანი და აბრუნდა გიორგი ქათამაძე ვიხა და უწუთიანი სასჯელი აქ გიორგი ხელაძე უტევდა მაგრამ არაზუსტად დაიკარგა ბურთი და ბელარუსები შეტევაში ცოტა განერდა ჩვენი შეტევები სიმძაფრე რამაც ანგარიშაბო არ იქნება ეს მისთვის ესე იგი მოსადკენი მოლად გამარი ჭერი ბიჭია და აი მეტი დამბედაობა მოდი ასე ვთქვათ მეტი აღება საკუთარ თავზე თამაშის და ის ჩამოყალიბდება სერიოზულ ლიდერად ერთ-ერთ ლიდერად ნაკრებისა აგმელი ორებაძე ლავ დაიკარგა ბურთი სამწუხაროდ ერთ-ერთზე გავიდა ხალუბნიჩი და 10-8 მოიშალა რაღაც ჩვენს სამაში გიორგი ცხოვრებაძე ყველაფერს აბლად ვერ გაიტანს და მეტი ყურადღება სტადიონის თამაშის მიმართ გამოჩენილი უკვე ბელარუსთან ნაკრები 4-2 სისტემით 3-3-ზე კი ამოწეული ძალიან შორს დაცვის ხაზიდან მიუდგა საქმეს ორტუთიანი ჩვენიერი თამაში გიორგი ქათამაძის და აიძულა მეათე ნომერი მიხაილო პოლიუკი დაერგვია წესები ზუგსუკნა თამაში შეფოჭვის ფორმით და ისიც უკვე მეორე ტოვებს ორტუთიანი ჯარიმით მოედას აღნიშნე კიდეც და გამეორდები რომ საკმაოდ ბევრი გაძევება თანამედროვე ხელბურთში ასეთის თამაშის გამო და ამ შეხვედრაში ისე ზოგადად ეს კი არის აბსოლუტურად გაუგებარი მოქმედება აბსოლუტურად გაუგებარი მოქმედება ნიკოლოზ გასაბაშვილის ცხადია მას უნდოდა რომ როგორც რაღაც მეწუთის
ჩაასულიყო ხალხზე მეორე ხაზად. მაგრამ ამისათვის ზედი მეტი არ უნდა მოენდომებინა, მხოლოდ პასი უნდა გადაეწებინა მეგობრისათვის. ეს არ გააკეთა და დაისაჯა კიდეც. პასიური თამაშის ნიშანი საჯებისგან დელალუსტაფიდა და გამძლა ჩაბორთა სწრაფი გადასვლა აქ საჭირო აუცილებლად. რატომღაც აი ჩვენი ერთ-ერთი მინუსი საქართველოს ნაკრების უნდა თქვათ და რაშიც ალბათ მოსამატებელი გვაქვს, ხატია ბევრი კომპონენტში ფსურს უფრო ძლიერები ვიყოთ ვიდრე ერთმა კონკრეტულში, მაგრამ სწრაფი გადატანა გადასვლები არ აქვს ისეთი საჭირო და თქვი ამბობთ გამოვარჯებესებ რა თქმა უნდა ბევრად წინ ვიქნებით. ახლა კი მშვენიერი ტანდემი და გიორგი ქატანაძის უკაცრავად ველესიანის გოლი ვიხილოთ. წინვალეთ მიიღო მან პასი ხაზზე და უბრალოდ ასევე შესამჩნევად დაასრულა. აქტიური იყო ვლადისლავ კოზელი, შეტევაში გელავსაფრი და ჩვენობა კარგად აიცეს თავი. ნიკიტა ჩიჯიკი. ნიკიტა ჩიჯიკი ძალიან ესეთი სახელმწიფო შეხვობით გამოირჩევა, როგორც ნახეთ, ის მარცხენა ინსაიდზე თამაშობს, აქ კი მემარჯვენე ბერიანში რა. როგორც ჩანს, ის ორივე ხელს კარგად ხმარობს, ნამდვილად მემარჯვენეა, მაგრამ მოძრაობაში და ამ მოძრაობის დასმის ფაზაში შეუძლია გადაიტანოს ბურთი მარცხენა ხელში. აქ რატო არ დაასრულებინა ეპიზოდი საერთოდ მაჩემთვის სადაც მეთქად გაუგებარია, მაგრამ არაუშავს ბურთი ჩვენ დაგჭა ისევ. რამდენჯერმე უკვე გააკეთა ჩიჟიკმა ასეთი რამ მოძრაობის დროს. ჩადუნელის აქტიურობა კი უკვე მეტ ყურადღებას მოითხოვს, რამდენჯერმე მან დაკარგა ბურთი გარბენით, შეტევაში შეცდომით და მეტი ყურადღება მართებს მაშინ უბრალოდ როცა ის გუნდის ერთგვარი წინამძღოლია, იმიტომ რომ გამთამაშებლის პოზიციაზე არის. ნიკოლოზ კალანდაძემ საჯება მიუთითეს კვლავ რომ მოიყვანოს წესრიგში თავი, გაეხსნა ის მცირე იარა ტუჩზე და ექიმებზე კიდია ამ მცირე ტრამვის ბლოკირება, არ უნდა შეუშალოს ხელი, სიცოცხლეა უნდა შეწყდეს, თორემ არ მიცემენ თამაშის გაგრძელების უფლებას. ჩვენს ერთ-ერთ ლიდერს აქ კი შესაიშნავია კვლავ ჩვენი მეკარე სილაგაძე და იგერიებს არც თუ იოლ ბურთს შორიდან დარტყოლს, მაგრამ რთულ ბურთს. ქათამაძე, ხელაძე, ჩადუნელი, ცხოვრებაძე, ხელაძე უტევს, მაგრამ სახიფათო შეტევა შეიძლება ამ პოზიციიდან. წყინვალე ჩადუნელი, ხო, ოჩა, ოჩა, არ გადაგასამოსა ძალიან ყოლაფერი. დაკ მარჯვენა ინსაიდის პოზიციიდან ის შევიდა და გაიტანა საკმაოდ მნიშვნელოვანი ბურთი ეტოქის კარებში. ყველა აქტიური იყო ვლადისლავ კოძელი, მან ისევ კარგად ჩაატარა ფინტები და ისევ ვერ დაასრულა შედეგიანად, რა თქმა უნდა ჩვენ ეს ხელს გვაძლევს. ქართველებმა კარგად დაიცვეს თავი, არ იუხეშეს და შეტევის უფლებაც მოიპოვეს. 12-9 სამბურთიანი უპირატესობა და 2.5 პირველი ტაიმის დასრულება. ყურადღება კალანდაძე. კარგი პასი კლავჩი, წინვალე გადატანა და ოჩა გიორგი პუხალაშვილი. აი რა კარგია, როცა ზუსტად და მითითებებით აკეთებ და უტევ, აკეთებ კომბინაციას, უტევ ისე როგორც მრავალჯერ დაგიმუშავებია ვარჯიშზე. გამოიყედო ზედმეტი კაცის პრინციპი, კარგად ჩაატარო, ან გაშალო მარაო სახელმწიფო ენაზე რომ ვთქვა და
კარგია, როცა ლიდერი ხავს გუნჩი, რომელსაც შეუძლია შორიდან დაარტყას, მას ყურადღების გადატანა, რა თქმა უნდა, სხვაზე ყურადღების მოკლებას ნიშნავს და ამით ისარგებლეს ქართველებმა, თუმცა შეტევაში კარგი თამაში აუცილებლად უნდა გამაგრდეს დაცვაში, ასეთივე კარგი თამაშით ამ ეპიზოდში ეს ვერ მოხერხდა. ვლადისლავ კოზელმა შეძლო, როგორც იქნა, დაესრულებინა ეს თავისი მოძრაობები შედეგიანად. ანუ ყოველთვის ის არ გააფუჭებს შეტევას და მეტი ყურადღებაა საჭირო დაცვაში. რა კარგი ჩანაფიქრი და როგორ ვერ მიიღო გუთი ნიკოლოზ კალანდაძემ, თუმცა თავის მხრივ ბელარუსების შესწნემ გადასვლის დროს შეტევაში და გურთი საქართველოს ნაკრებს. აქ კი ბელარუსის მთავარი მწვრთნელის გაფრთხილება ძალიან ემოციური იყო, არ ეთანხმება საჯებს ამ გადაწყვეტილებაში, რის გამოც მატჩის მთავარი დელეგატისგან რემუს კოჟოკაროსგან, რომელიც რომინელი გახსავთ, მიიღო მითითება და საჯმა შემდეგ უკვე მითითების საფუძველზე გააფრთხილა ის მეორე დელეგატი ამ თამაშის, გახლავთ ოივინ ტოქსტატი ნორვეგიელი. ბოლო წუთი 34 წამი პირველ ნახევრის დასრულებამდე და ძალიან კარგი იქნება თუ გოლ შევაგდებთ. ეს კალანდაძე ფილოპს გონირულად იქცევა, რომ კონტაქტი შედის, ამით დროს იგებს გარკვეულწილად, თან კარგადაც უტევს და ამას შედეგი გამოიღო. ოჩახ ცხინვალე იყო, კარგად აუბა მხარი მიხეილ გველესიანმა კალანდაძის ჩანაფიქრს და ეხლა მთავარია ამ დარჩენილ 5 წამში ბურთი არ გაუშვათ. ასეც არის და კი არა და ლამის იქით გაუტანეთ, აისევ და ისევ სილაგატის მეკარე სილაგატის შორეული გასროლის შედეგად. წყინვალე პირველი ტაიმი 14-10 ოთხგუთიანი უპირატესობა საქართველოს ნაკრების, რა ძალიან გვაიმედებს და განგვაწყობს გამარჯვების ადგილს. შევისვენოთ 10-15-5 და მალევე დავბრუნდებით.
მოავეთ ერთში ვარ პარტიციპალო და ლეპაყურებლობა მეორე ნახევარი. ფრიად საინტერესო შეხვედრისა საქართველოს 18 ლამდიდან ნაკრები ბელარუსის თანატოლების წინააღმდეგ. პირველი ტაიმი ჩვენთვის შესანიშნავად წარიმართა და 4 ბურთიანი უპირატესობით დასრულდა 14-10 საქართველოს ნაკრები იგებს და პირველი შეტევაც მეორე ტაიმში ჩვენია და იმედი ამ შეტევასაც გამოვიყენებთ. წინვალე იყო საწყის 15-20 წუთში. აი ეს მოთამაშე გიორგი ცხოვრებაძე გარბენი. სამწუხაროდ არა და ქონდა რესურსი რომ ბურთი დაეგდო, ჩამოიცილა მეურვე, მაგრამ მეოთხე ნაბიჯი 17 გამოვიდა. ამიტომაც ეს არაფათიეს საჯებმა და ჩამოერთვა საქართველოს ნაკრებს. ბურთი უნდა აღნიშნოთ რომ პირველ ნახევარში თითქმის ყველა დარტყმული გაიტანა გიორგი ცხოვრებაძე და 8 გოლია მის ანგარიშზე. გამეთახმების შესანიშნავი შედეგი. ახლა კი ნამდვილად გადავრჩით. 2 ძელი ჯერ მარჯვენა ძელს მოხდა ბურთი, შემდეგ მარცხენას და ჩვენა საბედნიეროდ ქართველთან ნადავლი გახდა ეს ბურთი. რა თქმა უნდა არ შეიძლება მოდუნება და აი კლავ გარბენის ზღარზე იყო. აქ რატო არ დაარტყა კალანდაძე ჩვენთვის გაუგებარია, მაგრამ აგე გიორგი ცხოვრებაძე ისე საკუთარ თავზე აიღო ლიდერობა და კლავ წინვალე ქვემოდან ამჯერად განსხვავებული სტილით რა შეასრულა ნაბიჯებში ქვემოდან ზევით მაჯური დარტყმა, ესეთი მაჯის შეტრიალებით და ეს მოულოდნელი გახდა ბელარუსთან მეკარესათვის. 15-10 ახლა კი ვეღარ შევაჩერეთ, არ გაგვიმართლა. წეგანდები მატრეი უდავენიას დარტყმული იყო ცაურ ძელს მოხდა ბურთი. ახლა კი სილაგაძის იმედზე გავიყავით მეკარისა, რომელსაც ამჯერად ვერ მოიგერია იმავე უდავენიას უძლიერესი გასროლი. სილაგაძე წინვალე ვეკარია, თუმცა რა თქმა უნდა იდეალობამდე შორი გახლავთ და მას კიდევ ბევრი რამ აქვს სასწავლი. ერთადერთი რაც კი შეიძლება გუშინოდი თამაშის მომენტს ვთქვათ, შევნიშნოთ და რეკომენდაცია მივცეთ იქამდე, ვიდრე ამ რეკომენდაციას გავცემ. ნიკოლოზ გალანდაძის შესანიშნავ დარტყმას აღნიშნავ, გავიდა გოლი. აი ასეთი მოქმედება მას მეტი მართებს, რათა შეუმსუბუქოს საქმე გიორგი ცხოვრებაძეს და აქცენტი საკუთარ თავზეც გადმოიტანოს. ამ შემთხვევაში ძალთა გადანაწილება მოხდება და უფრო მეტი შანსი მიეცება დანარჩენ ქართველ ხელბურთელებს და მეტი შანსი იქნება ცხადია წარმატებისა. ბლოკი კიდევ ერთხელ. შესანიშნავი დათვა იყო ყოჩახ საქართველოს ნაკრებს. იმედი ასეთ შემართება შენარჩუნდება მატჩის ბოლომდე. თავარი ხიფათი ყოველთვის ჩვენი და საშიშროებისა, რომ არ გვეყოფა ფუნქციონალური ძალა მომზადება, გავუძლოთ ტემპს ბოლომდე, მაგრამ გუშინდელს თამაში თამას ვერ ვიტყვი. შესანიშნავს გაართვეს მიჭერმა თავი ყველა ამოცანას და არც ამ ეტაპისთვის არიან ისინი ჯაბანი, მიხედავთ იმისა, რომ ერთი შეხედვით თითქოს და ათლეტური აღნაგობა მეტოქეს უფრო მეტი აქვს. წინვალია კლავ გიორგი ცხოვრებაძე. Ну фантастика, фантастика. მეტი არათლის თვა არ შეგვიძლია. ამ ბიჭმა ყველაფერი თავდაყირა დააყენა ბელარუსთან გეგმაში, ნამდვილად არ ელოდნენ ასეთ დაბომბვას. მისგან ცხადია იყო მოლოდინი და ყურადღება მასზე, იცოდნენ გიორგი რომ ძალიან ნიჭიერი მოთამაშია და ფრანგული მონპელიეს წევრიც გახლავთ, მაგრამ ასეთ რამეს ნამდვილად არ ელოდა არც ისე და გამოგიტყდებით არც მე პირადად შესაძლოა მიჩემატვირთა უდიდესი უმეტესობაც, მაგრამ ასეთი სიურპრიზები რა თქმა უნდა სასიამოვნოა და იმედია რომ გიორგი რავალჯერ
გაგვახარებს კიდევ შესანიშნავი თამაშით თავარია ეს შეხვედრა მიუყანოთ ბოლომდე და გავიმარჯოთ ამის წინაპირობა გვაქვს მთელი შეხვედრა ლიდერობთ ამიტომ სული უფლება გვაქვს გამარჯვებისთვის ვფიქროთ იგივე შეცდომა დაუშვით რაც ბელარუსებმა წინა ეპიზოდში შეტევაში ცუდი ბლოკის გამო დავჯარიმდით და ჩამოგვერთვა ბურთი. ასეთ უწყინარ სიტუაციაში რა თქმა უნდა ბურთის დაკარგვა გასაწყვეტია, მაგრამ ხდება იგივე მოუვიდა ბელარუსს ანაკრებს და პირველ ნახევარშიც რამდენჯერმე გას შეცდომა დაუშვა მოწინააღმდეგემ. ჩვენ ამ მხრივ უფრო მდგრადები ვიყავით, მაგრამ მაინც არ არის სასურველი. და აი აგერ გამოჩნდა რომ მაცვეი უდავენია გალაღდა და მის მიმართ მეტი ყურადღებაა საჭირო, ალბათ ჩვენი მწვრთნელები შესაბამის დასკვნებს გამოიტანენ. მარემ აქვე იმასაც მოგახსენებ თუ ვინ არის მწვრთნელთა შტაბში საქართველოს ნაკრების ნაკრებს ხელმძღვანელობს ტიტა კალანდაძე, მას ეხმარებიან სერგო დათუკაშვილი, გიორგი სახვაძე, ამირან კომახიძე და ჯუბერ ყარყარაშვილი, ხოლო ბელარუსების ფავორიტი ალე შარეიკა, მას ეხმარებიან ვაძიმ ლისიცა, ნიკოლაი ზიანკო, იაუჰენ პერეხოტი. ნუ გაგიკვირდებათ მეგობრებო, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და ბელარუსი დამოუკიდებელ სახელმწიფოდ იქცა, ბელარუსთა გვარსახელებმა ფორმა იცვალეს. ჩვენთვის ცნობილი სლავური ჟღერადობა კი არ შენარჩუნი, მაგრამ ფორმა აქვს სხვა და ჩვენთვის ცნობილი სახელები ცოტა სხვა გვარად გამოითქმის. გაგვიმართლა, უნდა მეთქვა, რომ დასანანი შეტევა იყო ჩვენი წინა შეტევა, გოლთან ახლოს ვიყავით, მაგრამ არ გამოვიდა ეს დასრულება და იყო საშიშროება, რომ პირიქით საკუთარ კარებში მიგვეღო მორიგი გოლი და საბედნიეროდ ასე არ მოხდა. 17-12 ხუთ ბურთიანი უპირატესობა შენარჩუნებულია და მერვე წუთი დაიწყო მეორე ტაიმის. საქართველოს ნაკრების შეტევაში ჩადუნელი, ცხოვრებაძე, უხალაშვილი ჩამოიბინა მან ხაზზე. ცხოვრებაძე კალანდაძე, ცხოვრებაძე და კიდევ წინვალე ქვემოდან ზემოთ მაჯისებური უძლიერესი დარტყმით. ოჯახ გიორგი ცხოვრებაძე, ოჯახ რამეთი 12 მე-11 ბურთია ეს მისი დღევანდელ შეხვედრაში. ამჯერად უდავენიას დარტყმული გადაცდა ჩვენს კარებს და რა თქმა უნდა არ ღირს აჩქარებად, იმიტომ რომ სადავები ჩვენს ხელთ არის და არაფრის შეცვლა არაა საჭირო. ასე დინჯა დაკვირვებით უნდა შეუტიონ. მეტოქე აშკარად შოკურ მდგომარეობაშია, არ ელოდა საქართველოს ნაკრების ამგვარ დაპირისპირებას და ვერ მოსულა გონს. არ უნდა მიცეთ გონზე მოსვლის საშუალება, მაგრამ ვინ მიცეთ, როცა გიორგი ცხოვრებაძე ყავს, რა თქმა უნდა ძნელია. მოკლედ ნოკდაუნი არა და მგონი ნოკაუტიც კი მიიღეს უკვე ბელარუსულმა. ვერასოს უკარტებს ცხოვრებაძეს. ოჯახ, ნუ არ ვიცი რა ეპიტეტი შეიძლება უძღნა გიორგის. აბსოლუტურად განსხვავებულია გუშტელ შეხვედრიდან განსხვავებით. მოდით ჯერ ერთი წუთით შევისვენოთ, ბელარუსთან ნაკრების წელმა აიღო წუთ შესვენება და შემდეგ გავაგრძელოთ. Contigo hoy
დასრულდა წუთშესვენება პატივცემულო ტელემაყურებლებო და გაოგნებული ბელარუსთა ნაკრები. გაოგნებული უპირველესად გიორგი ცხოვრებაძის ფანტასტიკური თამაშით. 12 ბურთი 19-დან. აი ესეთია მისი მონაგარი. 2-2 გოლი აქვს საქართველოს ნაკრებში გატანილი გველესიანს და ჩადუნელს, თითო კალანდაძეს და კუხალაშვილს. დარჩეს თავობს ჩვენი უპირობო ლიდერი. შეტევა თითქოს და საჩვენო დასრულდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ბლოკიდან გადასულა ბურთი და უთხური დაინიშნა. ბელარუსები რჩებიან შეტევაში. ნამდვილად იყო ეს არავითარი აქ ვიკარგოება არ შეიძლება იყოს, თუ მესაის მოეჩვენება ნამდვილად შეცდება. სწორი გადაწყვეტილება მსაჯების, საკმაოდ კარგად მსაჯობენ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ივს ხოლსი ჰოლანდიელი და სიგურდ თომასენი ბელგიელი საჯდა ბრიგადა ჯის დღევანდელ შეხვედრას. უხალ ჩადუნელი კარგად უტევდა. მიხელ გველესიანი გამოიტანს 19-დან. ჩადუნელი, კალანდაძე. ჩადუნელი, კათამაძე. აქტიური შეტევა საჭირო, თორემ რა თქმა უნდა ჩამოგვართვან. აი პასიურის ნიშანი, კალანდაძე შევიდა 1-1-ზე და რა თქმა უნდა შესანიშნავად დაასრულა. იშვიათად რომ მან ასეთი შესაძლებლობა ხელიდან გაუშვას. და 22 8 ბურთიანი უპირატესობა, წინვალე შედეგი მე-11 წუთისთვის, მეორე ნახევრის მე-11 წუთისთვის. მიუხედავად ყველაფრის ასეთი სოლიდური უპირატესობა გვაქვს, მაინც ვერ ვიტყვით, რომ ეს თამაში მოგებულია, იმიტომ რომ მეტოქე არის შესანიშნავი ტრადიციების, საფეხბურთო ტრადიციების მქონე. ამ ტურნირზეც მაღალი ამბიციებით არიან ჩამოსულები და ნებისმიერი მოდუნება შეიძლება ძვირა დაგვიზდეს. ეს იმედია კარგად ავ გაცნობიერებული ჩვენს ხელბურთელებს და ბოლომდე მიიყვანენ საქმეს. სამწუხაროდ ამჯერად ეს არ გამოვიდა, ვერ შევაჩერეთ ვლადისლავ ბელიკაუს შეტევა. 20-13 კალანდაძე ბურთით შეუტია აქტიურად. ჩადუნელი ბოლომდე იქნება საჭირო შეტევა. კი ბატონო ასეც გააკეთა, მართალია 7 მეტრიანი ვერ მოინაგრა, მაგრამ ბურთი დარჩა ქართველებს და 9 მეტრიდან გათამაშდება ბურთი. ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია ზოგადად მეორე ტაიმის 10-15 წუთიდან გამოიკვეთება ხოლმე ძლიერი გუნდის გვარი ძალა და ამ დროს შეიძლება გადამწყვეტი აღმოჩნდეს ყველაფერი. გარბენი დაფიქსირდა სამწუხაროდ, არ ჩაითვალა ეს გოლი. არ ჩაითვალა ეს გოლი. არავშავს მიუხედავად იმისა, რომ გოლი არ ჩაგვეთვალა. მუხტი შენარჩუნებულია და გიორგი კლავ ზუსტია. მას ბევრჯერ მეცება კიდევ შანსი და გამოიყენებს. დარწმუნებული ვარ. მეორედ უკვე ვლადისლავ ბელიკაუ. აი ეს მომენტი, რაც თქვი, მცირე უყურადღებობა კი დაუშვებელია. შესაძლოა ქართველები ამ ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშაც მოექცნენ. არაფრით არ შეიძლება მოდუნება. ხორებაძე, ალაშვილი, ცხოვრებაძე, ჩადუნელი, სწრაფი შეტევაა საჭირო, თორემ პასიურის დაგვიფიქსირებს აჯი. ნიკა, კათამაძე. იყო შანსი ნიკა კალანდაძეს გადაეგზავნა ბურთი კაროში, მაგრამ მან ეს გადაწყვეტილება არ მიიღო. საბედნიეროდ შეტევის უფლება ჩვენ დაგვჭა, თუმცა ალბათ მალევე მსაჯები პასიური შეტევის ნიშანს მოგცემენ და იძულებული ვიქნებით აქტიურად შეუტიოთ. ჩადუნელი, კალანდაძე.
Ну фантастикури Георгий ცხოვრებაზე. Фантастикури. Вис შევადა რო არ ვიცი. ასეთი ნიჭიერი მარჯვენა ისაიდი ცაცია საქართველოს ხელბურთს არ ყოლი. ამას კი ნამდვილად ვიტყვი. თამამად ასეთი ცაცია ჩვენ ისაიდზე არ ყოლია და ეს არის უდიდესი პერსპექტივის და ძალის ქონე ხელბურთელი. ურწუთიანი ვის სამწუხაროდ ეს ლავ კათამაცია და ეს მისი მესამე გაძევება, რაც მისი საბოლოო თამაშიდან გათიშვათ დაგვიჯდება. დიახ, აი წითელი ბარათიც ეს ავტომატურად მაუნდა დატოვოს საფტარიგოს კამერა და გადაინაცვლოს ტრიბუნებზე. სამწუხაროა, როგორც თქვი, პირველ ნახევარში წყინვალეთ იცავდა, თავს ბევრ პრობლემას უქმნიდა მოწინააღმდეგეს, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ცოტა უხეშობის ზღვარზე თამაშობდა და ამიტომაც აისაჯა ის რამდენჯერმე ორწუთიანით, ანუ სამჯერ და საბოლოოდ ის გაძევებული იქნა თამაში და ახლა კი ბელარუსთან შეტევა გაცუდა, რამაც რა თქმა უნდა ჩვენ ხელისულაც არ მოგვიტანა გაგვახარა კიდეც და შანსი ლავ გავზარდოთ ანგარიში. სხვაობა ყველას ვერ აგაიტანს რა თქმა უნდა. ჩადუნელი უფრო მეტად გამწევება თითქოს შესაძლებელი იყო, მაგრამ ვერაჯობა სისტრაფეში მან ბილიკაუს. აჰა, აი და მიიღეთ. მიიღეთ მე-14 გოლი ცხოვრებაძისგან. წინა ეპიზოდში ვერ გაიტანა, სამაგეროდ რამდენიმე წამში იგივე დაასრულა შესანიშნავად. 22:14 და მე-15 წუთი მატჩის მეორე ნახევრისა. აი ამ მოთამაშეს უნდა უთხოვდეს ძალიან საქართველოს ნაკრები. ეს ისევე როგორც გიორგი ცხოვრებაძე, გასაგებია რომ თავარი დამწყველი ძალა არის მაცვე უდავენია ბელარუსთან და მეტი ყურადღება მართებს ჩვენს დაცვას მისი მისამართით. პირველ ნახევარში შევძელით მისი გაუნებელყოფა, მეორეში უკვე საკმაოდ გაგვირთულა ცხოვრება. 4 გოლია უდავენიას ანგარიშზე. ორწუთიანი არსენი კაპაევი არის გაძევებული. შეცვლილება ნიკეტა პლიუტო შემოვიდა ბელარუსთან რიგებში. 5-ნი არიან ისინი, ჩვენ 6-ნი. 9-ია. არ დავიმატებთ მე კარის ხარჯზე მოედნის მოთამაშეს. ჩვენც 5-ნი ვართ, მაგრამ სულ აღარ 10 წამში ჩვენ მეტნი ვიქნებით. ამიტომ არ ღირს ამდენ რისკად. აკი უტევს ჩვენი ჯილა და აი ისევ წინვალე, ფანტასტიკური მე-15 გოლი დღევანდელ შეხვედრაში. 23:18 და ასევე არანაკლები და შესანიშნავი თამაში ჩვენი მეკარისა, მაგრამ ამჯერად მეგობრებო ირაკლი დიხამინჯია დგას კარებში. შესანიშნავია, როცა ასეთი ორი მაღალი კლასის გოლკიპერი იყო, ძალიან კარგად შემოვიდა თამამად დიხამინჯია. ამით რა თქმა უნდა სილაგაძესაც ოდნავ ამოსუნთქვის საშუალებას მიცემს და გადავწყვეტ მომენტში, თუ კი ეს საჭირო გახდა, რა თქმა უნდა სილაგაძეს შემდეგ თავი სიტყვის ფანტასტიკური პასი და შესანიშნავი გოლი. კალანდაძის პასი უტყვიანესი მოთამაშე ბრძანდება კალანდაძე და მიხელ გველესიანი შესანიშნავი დასათვლელი. წყინვალია 9 ბურთიანი უპირატესობა და ბელარუსთან ნაკრები შოქშია. მისი მწვრთნელი ეძებს გამოსავალს და ამის გამო მოიწვია გუნდი თათბირზე, ერთ წუთიან თათბირზე. ჩვენც 1 წუთით დაგებშვიდობებით.
დასრულდა წუჩესვენება ბელარუსთან ნაკრები შეტევაში განახლდა მსაჯის მიერ და შეცდომა ორი წუთი დაიჯება ბელარუსთან ნაკრები იმიტომ რომ არ გასულა ორ წუთიანში გაძევებული მოთამაშის დრო და ისინი სრული შემადგენლობით გამოვიდნენ მოედანზე 6 მოთამაშით რაც რა თქმა უნდა ისჯება და ამიტომ ყლავ რომელმე მოთამაშეს გააძევებენ და ჩვენ დაახლოებით 1 წუთი 2 კაციანი უპირატესობით ვიქნებით მოედანზე არ გამორჩათ მაჩის დელეგატებს კომისარს ეს მომენტი ცხადი არ გამორჩათ პირველ რიგში საქართველოს ნაკრების მწვრთნელებს და მითითებით ეს ყველაფერი გაირჩევა თუმცა რაღაც მცირე ასთასხვაობა არსებობს და ეხლა ყველაფერს გაარკვევს დიახ ასეთი რამ ისჯება აქ პატიება გამორიცხული გახლავთ ამიტომ ბელარუსთან ნაკრები იძულებულია მოისაკლისოს 1 მოთამაშე და 4 მოთამაშით შეუტიოს აქ კონკრეტული დანაშაული შეცდომა იმაში გახლავთ როგორც მე მივხვდი რომ მეკარის ხარჯზე უნდათ 6 მოთამაშე 5 მოთამაშის შეტევაში უბრალოდ 6 მოთამაშის შეტევაში დაყენება და აი მეკარი არ იყო ბოლომდე გამოსული თამაშიდან მოედნიდან და ამიტომ შეიქონა ეს არც თუ იშვიათი მდგომარეობა ხელბურთში ხშირად ხდება ასეთი გაუგებრობა და ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან კარგია ამჯერად უკვე 5 იქნებიან შეტევაში ბელარუსები და კარებში კი მეკარე არ დგას ну ак ратом არის ამდენი რამ გასარკვევი და რატომ არკვევს საჯი მოთამაშესთან ამდენს ჩემთვის გაუგებარია თელს აქვს პრეტენზიის გამოხატვის უფლება და მან უნდა მიუთითო თავის მოთამაშეებს ის რაც სინამდვილეში არსებობს და ეს გადაწყვეტება კი რა თქმა უნდა მისი მისაღებია ვინ დასვას კამზე ვის გამოუწეროს ასე ვთქვათ ორწუთიანი ჯარიმა მიიღო ეს გადაწყვეტილება ამ ჯარიმის და გამო შეტევაშიც ჩამოერთვათ ბურთი ბელარუსებს და ჩვენ გადმოგვეცა 6 შეუტევთ 4-ის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა აქ გმართებს გოლის ან ბურთის გატანა როგორც მოგახსენებთ დაახლოებით 1 წუთი ვიქნებით ორკაციან უპირატესობაში ხოლო შემდეგ დარჩენილი 1 წუთი კი 5 ну რა თქმა უნდა ვინ თუ არა გიორგი ცხოვრებაძე მისი მე-16 გოლი დღევანდელ შეხვედრაში ფანტასტიკა გძერდება ანუ ზღაპარი თუმცა აქ ზღაპარი არაფეშუაშია ყველაფერი რეალობა და თქვენ ამის ხილვის საშუალება გაქვთ მოგელმაყურებლებო და ძალიან დასანანია რომ ასეთი მცირე რაოდენობის გუნდში მაკივარი ესწრება დღევანდელ შეხვედრას და ამ ფანტასტიკურ თამაშს გიორგი ცხოვრებაძისას ამიტომ მოგიწოდებ მეგობრებო მოგიწოდებ ჯერ კიდევ გაქვთ შანსი რომ უცხიროთ ამ თავცრად ნიჭიერი ხელბურთელის თამაშს და ისე ამოვნოთ მოგძანდით ხვა არა და ხვა დასვენების დღეა მეგობრებო ზეგიდან კლავ განახდება ჩემპიონატი მინიმუმ 3 თამაში კი მინიმუმ 2 თამაში ჯგუფში და შემდეგ უკვე პლეიოფები თუ კი ამის შანსი მოგვეცემა აი ხა როგორც თქვით ცოტა მეტი ყურადღება იყოს საჭირო ვერ ვიდვარგეთ დაცვაში ნაკასნაკლებმა გოლი გაგვიტანეს და ასევე დავზარალდით გაძევებული იქნა ნადირ ესე უკაცრავად ხელაძე გიორგი ხელაძე გაძევებული იქნა ახლა თანაბრალი რაოდენობაა შეტევა დაცვაში გუნდების და აქ უკვე ტიტა კალანდაძე მაიღო წუჩესვენება.
განახდა თამაში. არა, შეჩერდა. აი ახლა კი მისცა სასტვენი საჯმა და საქართველოს ნაკრები შეტევაში. 5-5-ზე. ჩადუნელი წინვალე შეტევა და დასანანი თუმცა აცილება, მაგრამ აღმოჩნდა რომ ბელარუსებს დაურგოვიათ დაცვაში წესები. ეს კი გახლავთ არსენი კაპაევი და გიორგი კუხალაშვილის აცილებული ბურთი შეიძლება მაინც გადაიზარდოს გოლში. გიორგი ცხოვრებაძე 7 მეტრიან ნიშნულთან. ცირე პაუზა, რაღაც გავგებრობა არის. ყურადღება არის ტაბლოსაკენ მიმართული, როგორც ვერ მოგახსენებ თუ რა საკითხი განიხილება. დია ხარდაწერილა, როგორც ჩანს, არ იყო აღნიშნული მეორე გაძევებულის დროის აღრიცხვა, ეს ყველაფერი მოგვარდა და მე-17 გოლი გიორგი ცხოვრებაძის. 26-16, 10 ბურთიანი უპირატესობა და 12 წუთზე ცოტა მეტი მატჩის დასრულებამდე. მიუხედავად ყველაფრისა, მაინც თავ შევიკავებ საბოლოო გამარჯვების აღნიშვნისაგან. ელაფერია მაცოლოდელი და წინვალია. კალანდაძე ხალაშვილი ვერ მოახერხა მან 1-1-ზე გოლის გატანა. სამწუხარო, აი ეს ბურთი კი ნამდვილად ჰაერივით ჭირდებოდა. კარგი გადასვლა იყო, მაგრამ ნუ აღნიშნოთ მეკარე იოჰან სტასიუკის კარგი თამაშიც. აი სამწუხაროდ ვერ გავიტანეთ ჩვენ და ვიღეთ უკაცრავად. ეს ლაზისლავის სუკალა იყო მეკარე, შეცვლილი გახლავთ ბელარუსთან რიგებში. შეიცვლება მეკარე ჩვენთანაც, დაბრუნდა სილაგაძე. რა თქმა უნდა არაფერი საგანგაშო არ ხდება. ერთი ბურთი ვერ გავიტანეთ, ერთი მივიღეთ საპასუხოდ. 9 ბურთის უპირატესობა გვაქვს და ყველაფერი ჯერ კიდევ შესანიშნავადაა, თუმცა აი უკვე შეიძლება ეს ტენდენცია ცუდად გვენიშნოს. ცხოვრებაძემ ვერ გაიტანა, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ რეზერვი გვაქვს, დროც ჩვენზე მუშაობს. ნელა, აი არ შეიძლება ასე, არ შეიძლება. ჩემი შეშფოთება სამწუხაროდ ახდა ისე, როგორც ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე. ჩადუნელი გაძევებული ხნა 2 წუთიანში. ნუ ლამის წუთი არ გავა, რომ გაძევებული არ იყოს ან ერთი ან მეორე გუნდის შემადგენლობაში. აი საკმაოდ გაიზარდა ხელბურთის სიჩქარეები, დაცვაც გამძაფრდა, უფრო ხისტი გახდა, ძალისმიერი, სხვაგვარად მეტოქის შეჩერება შეუძლებელია და ამან მოიტანა ის რომ უფრო ხშირად ირღვევა წესები და 2 წუთიანების სიმრავლეც ამან განაპირობა. აი კლავ მივიღეთ ბურთი, აი ესეთ ტენდენცია სამწუხაროდ გრძელდება. რაღაც უნდა მოიმოქმედოს საქართველოს ნაკრებმა, თორემ ასე ხელდახელ შემოგვადნება ის უპირატესობა, რაც აქამდე ოფლით და სისხლით, ასე ვთქვათ, ასეთ მეტაფორულად მოგვიტანია. კალანდაძე, ცხოვრებაძე, პასიური შეტევის ნიშანია, აუცილებელია რაღაც მოიმოქმედოთ უფრო კარგად. გარბენი და აქ წუთ შესვენება ნამდვილად ეხლა ყველაზე კარგი გამოსავალი იქნება საქართველოს ნაკრები. არა, ყოველ შემთხვევაში აი საშველი საიდან მოვიდა. პაუზა, რაღაც ემოციური განტვირთვა გჭირდებოდა და ეს სილაგაძე მოახერხა. იმედია კარგად წაადგება
ეს მოგერებული ბურთ საქართველოს ნაკრებს. 3 წუთია უკვე საქართველოს ნაკრები ვერ აჩვენებს ასურველ თამაშს. ხალაშვილი ლიდერები 1-1 არიან აყვანული. ხედავთ და მეტი აქტივობა საჭირო სწორად მიუთითებს თავის შეგირს და შვილ თავარი მსვლელი დიდა კალანდაძე. მეტი აქტივობა და პასიურია შეტევა. უკან სასტრაფოთაა ჩამოსვლა საჭირო. ასე გაგრძელება არ შეიძლება. 7 ბურთი უკვე. 22 წუთი 8 წუთი და 20 წამით 15 უკვე დასასრულამდე, მაგრამ საქართველოს ნაკრებს რამდენიმე წუთიანი ჩავარდნა აქვს. ასეთი ფარული პასები ძალიან სარისკოა. პიტე კალანდაძე არა თითქოს და მომეჩვენა რომ წუთ შესვენება იყო თქო, მაგრამ არა, ასე არ არის. კომისარი. აჰა, კომისარი მიუთითებს დიდე კალანდაძეს. რომ მან გადააჭარა ბა ემოციებში და ის გაფრთხილებულია. აუცილებლად გვესაჭიროება გოლი. აუცილებლად გვესაჭიროება რომ ის კრიზისი რამდენიმე წუთიანი გადავლახოთ და ჩოულ რიტმში ჩავაყენოთ მატჩის მსვლელობა. ცხოვრებაზე ალანდაძე. კარგი პასი. 17 და 2 წუთიანში გააძევებენ აუცილებლად. ნამდვილად ნიკიტა პლიუტო იქნება გაძევებული. ყველაფერი როგორც სიტყვიან ნოტებზე გააკეთდაო, ისე აწყობილი, ესეთი ჰარმონიული შეტევა იყო. ყველამ თავი საქმე გააკეთა შესანიშნავად და აი ეს პლატ მაჟორული აკორდი იქნება თუკი გიორგი ცხოვრებაძე თავის 18 გოლს გვაჩუქებს და გახდის ანგარის 27-19 და ასეც არის 8 ბურთიანი უპირატესობა. ცხოვრებაძის 18 გოლი. ინვალია სილაგაძეს. ხოჩა, არ არის არაფერი აქ საჩქარო. თუმცა აი ასე დროს კი ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება აჩქარდა კალანდაძის შესანიშნავი პასი და არის 28 გოლი გველესიანის. გველესიანის კონკრეტულად მეოთხე გოლია გუნდისთვის კი 28. გველესიანი მეორე ბომბარდირია დღეს საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში. ეს შენივრად ეხმარება გიორგი ცხოვრებაძეს. კარგი დაცვა, კარგი დაცვა უხეშობის ზღვარზე. მიხეილ გველესიანის ხრივ 9 მეტრით განახლებენ. 4-ნი არიან ბელარუსები, ხედავთ. თუ უკასაო. ი ნამდვილად გარბენი, გარბენი, ნამდვილად გარბენი. ძალიან გარბენი იყო და რა თქმა უნდა აქ სიჩქარე არაფერში გვარგებს მიუხედავად იმისა რომ ზედმეტნი ვარ. აი აქ კი უკვე გამართლებული. აი გარბენი ეს გარბენი იყო. გარბენი იყო. ვაღიარეთ, ვაღიაროთ იქ სადაც უნდა ვთქვათ. გამოეპარათ საჯებს გიორგი ცხოვრებაძის წესების დარღვევა და ამან ჩვენ შედეგი მოგვიტანა. რას იცამ ცდებიან ხანდახან ჩვენ სასარგებლოდაც საჯები. 29-19 და 25 წუთი მატჩის დასრულებამდე და აი ახლა კი თამამად ვიტყვი მეგობრებო, აქამდე ცხადია მჯეროდა რომ დღევანდელ შეხვედრაში საქართველოს ნაკრები გაიმარჯვებდა, მაგრამ მაინც თავს ვიკავებდი ამ პოზიციის დაფიქსირებისგან, მაგრამ ახლა კი რა თქმა უნდა წარმოუდგენელია რომ 5-9 წუთში 10 ბურთი გავანიაოთ.
ну არ ვიცი ასეთი რამ თუ კი რამ მოხდება მაშინ ალბათ გინების რეკორდების წიგში ვიქნებით შესაყვანი. ჩადუნელი კალანდაძე გავე ფეხი ფეხზე მოხდა რატომ არ ვიცი გაუვარდა ბურთი მართალია მაგრამ ფეხზე მოხდა ნუ არაუშავს წეგანდელი ეპიზოდი და გამოდინარე რა თქმა უნდა საკუთურს ვერ გამო თქვა მაგრამ აგერ მეორე ჩვენი შველელი და მაშველი რგოლი ასე ვთქვა სილაგაძე მაგრამ სილაგაძე და ცხოვრებაზე ერთმანეთს ეცილებიან საუკეთესოს მეტიტულისათვის მაგრამ მოდი ვთქვათ რომ დღეს ხორებაძე უპირობოა ისი ფანტასტიკური თამაში უკვე საკმარისია იმისთვის აი ამ დროისთვისაც რომ მას საუკეთესოს ტიტული მიენიჭოს 18 გოლი აქვს ანგარიშზე ჩაწერილი რა თქმა უნდა ეს წინვალე შედეგია ბოლონდეა საჭირო გათამაშება არა ასეთი საჭიროება არ იყო ამ პასის შეიძლება უკეთესად მოქმედათ ჩვენებს კონკრეტულად კახაჩაპენს მაგრამ გამოვიდა სრაფი გადმოსვლა ბელარუსთა და შედეგიანი 29-20 27 წუთი შეხვედრაში აი ეს ქართული სენი უყურადღებობის და უკვე ნახევარ წუთში 2 გოლი 2 წუთიანშიც მეარბძანეს ჩვენი 13 ნომერი გიორგი ხელაძე და ესეც მესამეა თუ არ ვცდები ეს ანგარიშზე დია გაცრავად ტაიმაუტი აიღო დედა კალანდაძე რა თქმა უნდა სწორია ასეთი მოშვება რა ფრთა შეიძლება 10 ბურთი იყო სხვაობა და 1 წუთში სულ 10 წუთში 7 გახდა ამიტომ სწორი გადაწყვეტილებაა დასრულდა თუ შესვენება 3 წუთი და 45 წამი მატჩის დასრულებამდე რა თქმა უნდა ეს შეტევა და მომდევნოებიც მეტი ყურადღებით უნდა განვახორციელოთ და აუცილებელია გოლი აუცილებელია რამე თუ იმსიხშირით თუ გაუშვით ბურთები როგორიც ამ ბოლო ნახევარი წუთის განმავლობაში მოხდა ვარყოფითი ფორმით გინეს როგორც წიგში შესვლა არ აქვს აღნიშნავთ რომ ნაკლები აი კლავ აი ესეთი უკრატესობა ნუ რა არ ვიცი ისევ და ისევ სილაგაძე ისევ და ისევ და ყოჩა დიდი მადლობა მას ასევე ну არ ვიცი მოკლედ გაოგნებული ვარ და კიდევ ჯელესიანის 2 წუთიანი ნუ რა ხდება აბსოლუტურად გაუგებარია ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია ასეთ დაბნეულობა უცნაური ჩანს ნამდვილად იმედია ეს დროებით იქნება და უახლოეს დროში გაივლის ну а ракко агар ვიცი надо გამომელია შედარებები ну როგორც კედელი გაუვალი ისე აღიმართა კлау სილაგაძე და ну ძანავდილად გავდექით იმ საშიშროების წინაშე რომ
ისე იგი შენცირებული იყო ის ხაობა საფათო ზღრამდე რომელიც აქამდე ისეთი ძალისხმევით მოიტანეთ მაინც 8 ბურთია და 2 ნახევარი და მე-19 გოლი ხორებაში გასრულდა ყველაფერი ახლა 30-22 და 2-2 წუთი მატჩის დასრულებამდე. 2 წუთი და მატჩის დასრულებამდე. 2 მინიტი. საქართველოს ნაკრებმა გამარჯვა ამ ძალიან საინტერესო ორთაბრძოლაში და დავთქვათ, რომ ეს იყო აბსოლუტურად მოულოდნელი შედეგი. აი გამარჯვებათან ასეთი ფორმით თქო უნდა გულწუთიანია გააძევებენ, ნუ აქ არავითარი პრეტენზია არ უნდა გამოთქვას. იაუჰენი ნიკანოვიჩმა საოცარი სახელია, მეგობრებო, ვერაფერს მივამბობენ. ალბათ ევგენი უნდა იყოს რუსულ ყაიდაზე. ასეთი იაუჰენი ჰალუბნიჩი წავთ 4 ნომერის ბელარუსებს. მეოცე ბურთი. ну сасаули сасаули ფრილვანი ვარ მეგობრებო დღევანდე შეხვედრაში გიორგი ცხოვრებაძე 20 ბურთი გაიტანა დღევანდე შეხვედრაში და წუთნახევრით ადრე მატჩის დასრულებამდე კიდევ ექნება შანსი და გაზარდოს ეს მაჩვენებელი აქ არის ალბათ ამდენი უხეში თამაში არის აი გიორგი ხელაძე წეგან მეორედ იყო გაწეული, ახლა ნამდვილად მესამე იყო და დატოვებს შეხვედრას. ყველანაირად ის შეხვედრის ბოლომდე იქნება გაწევებული. იმიტომ რომ 5 და 10 წამია დასრულებამდე, ეს მესამე გაწევება და მოკლედ ძალიან გაგრძელებული კი არის, მაგრამ უკვე უნდა მივეჩვიოთ, რომ საჭიდაო ილეთით, შებოჭვით მეტოქის შეჩერება დაუშვებელია. ამიტომ ეს გაძევება ჩაულებრივად უნდა მოჩანდეს მოთამაშეთა მხრიდან. ბოლო წუთი 21-23 და წინვალე თამაში საქართველოს ნაკრებს. ხალაშვილი კალანდაძე, კალანდაძის ხორცნა ბლოკიდან პირიხასიკი გადავიდა ბურთი და კუთხური ჩვენ შეცვლებთ. ალბათ პარაშუტს გაითამაშებენ, ასე აპირებდა კალანდაძე და კიდევ აპირებს და ვერ გაუგეს ვერაფრით მეგობრებმა. მან ორჯერ დაიწყო მოძრაობა და არ გამოვიდა ესე. აქ კი გველესიანი და საბოლოო წეტილი დასვა. ვითხავთ ამ შეხვედრაში 32-23, 18-3 მატჩის დასრულებამდე, 15. ნუ ყოჩახ ბიჭებო, ყოჩახ, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას. ყველას რომელმაც ასე თელი სული დაგული ჩახსოვეს და ერთ-ერთი ფავორიტი დაამარცხეს ულაპარაკოთ. 32-24 ასეთი შედეგი დაბურთიანი ბრაზოვი და მაგრამ განსაკუთრებით რა თქმა უნდა გიორგი ცხოვრებაძე ეკუთის მადლობა მისი უწყვილესი ფანტასტიკური თვალშეუდგამი თამაშისათვის. ასეთი რამ იშვიათობა საერთოდ ხელბურთში რა გინდა რა ასაკის ტურნირებს არ უნდა შევხედოთ და გავიხსენოთ ასეთი ისტორია იშვიათად იწერება და დიდი ბედნიერებაა რომ ამ ისტორიის შექმნელები ქართველები არიან საქართველოს 18-ლამდელთა ასაკის მოთამაშეები გიორგი ცხოვრებაძე ფანტასტიკური ხელბურთელი და ასევე უდიდესი მადლობა და შექება ჩვენს მეკარეს უნიჭიერეს იური სილაგაძეს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ გამარჯვებაში საკუთარი წვლილი შეიტანა. ეხლა კი დაჯილდოვდებიან საკითხები, ნუ როგორც მოსალოდნელი იყო ბელარუს თარიგებში მათვე უდავენია და აბა თუ გამოიცნობთ ვინ იქნება საუკეთესო საქართველოს რიგებში, რა თქმა უნდა ეს სიკულეს არ წარმოადგენს აკმაუნდა ფანტასტიკური გიორგი ცხოვრებაძე ყოჩახ ყოჩახ აი რას ნიშნავს მონდომება და მაღალი დონის ევროპულ კლუბში გრანდში
გადასვლა და იქ დაუსტატება. ოჯახ გიორგის, ოჯახ. იმედია რომ მომდევნო შეხვედრებშიც ასევე გაირჯება, ნუ ცხადია იმის ილუზია არა გვაქვს რომ ყოველ შეხვედრაში 20-ს გუნდი 15 ბურთს გაიტანს, მაგრამ უნიშნელოვანეს წილს რომ შეიტანს გუნდის თამაში და წარმატებაში, ამის ნამდვილად გჯერა. უნდა გჯეროდეს ყოველ ჩვენთაგანს, ქართველ გულშემატკივარს და კიდევ ერთხელ მოუწოდებ მათ მოვიდნენ და იხილონ ცოცხლად ეს სასწაული გიორგი ცხოვრებაძე და უმწყინვალესი და ულამაზესი და უსიმპათიურესი საქართველოს ლამაზთა ნაკრები. გილოცავთ პატრონო ტელემაყურებლებო, ახლა დროებით გემშვიდობებით, ნახევარ საათში მე ზვიად შათირიშვილი კლავ დაგიბრუნდებით, დაგიბრუნდებით უკვე დღის ბოლო შეხვედრით საბერძნეთისა და იტალიის ნაკრებთან მიმოხილვით. ნახვამდის.